სუმუდამ ქორწილებში ჩამოსულიყო ჩემ ძმებო. გამარჯობათ, პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. მიულოცავ ჩვენს ახლად შეუღლებულებს ამ შვენიერ და ლამაზ დღეს და თუ შეიძლება ლექსად მოგილოცავთ ამ დღეს. არსებობს ესეთი ძალიან პატარა ლექსი, მაგრამ ძალიან მრავლის მთქმელი და მინდა წარმოვთქვა ეს ლექსი. იცი რა, არაფერი და წამით გაირინდა ყველაფერი. მე შენ მიყვარხარ, მერე რა, არაფერი და ამ არაფრით დაიწყო ყველაფერი. მე დარწმუნებული ვარო თქვენი სიყვარული ისეთია, რომელსაც შეუძლია ადამიანს არაფრით ყველაფერი დააწყებინოს. გაგიმარჯოთ, გილოცავთ ამ ლამაზ დღეს. პირველ რიგში მიულოცავ სიზეს და პატარძალს და მე მინდა მოგესალმოთ ყველას, ძალიან მიყვარხართ, ძალიან მომწონს ეს კუთხე. გილოცავთ, ყველას გილოცავთ და მეც პატარა ლექსს წავიკითხავ თუ შეიძლება თქვენის ნებართვით. ავანსენაზე ავალ ასე. და ბატონმა წამყვანმა თამადამ ასე ბრძანა, რომ საქართველოდან არიან სტუმრებიო. მიხარია ეს სიტყვა საქართველო, მე მიყვარს აზერბაიჯანი, მე მიყვარს საქართველო, რა თქმა უნდა. და მე ჩემ საქართველოს მიუძღვნი. გილოცავთ სიზე პატარძალ, გენაცვალე და ბედნიერები იყავით. და კახეთში თუ არ გისვამს მანავი, ქართლში ურმული თუ არ გსმენია, იმერეთის ცამ თუ არ მოგხიბლა და ან სვანეთის კლდეთა გენია, თუ კი რაჭველი კაცის სიდინჯით ლეჩხუმურ სუფრას არ მისჯდომი ხარ, თუ აჭარელი ძმაკაცი არ ყავს, გურიის მთებზე არ გაგივლია, თუ თბილისელი ქალების ეშხმა გულის შუაზე არ გაგიხია, მაშინ ყოფილ ხარ საქართველოში და საქართველო შენ არ გცნობია. გაგიმარჯოთ ყველას, მიყვარხართ, კოცნით, ჭირიმე. yaxshi to'y. გომარჯოს ლევანის მაგაცებს. იცოცხლეთ და იბედნიერებ. ოი! უნდა ელხანა მეთის იმეროს. ობა!